გამარჯობა, დღეს ჩვენ ავალთ 500 დღეზე 99 Nights in the Forest-ში. ეხლა ამ ვიდეოს გადავიღებ მე 11 საათზე რა ღამის ხუთშაბათს და პარასკევს შუადღეს დავდებ, იმიტომ რომ ღამე ვერ დავდებ ეხლა რა ვიცი, არ შემიძლია და შეხედეთ რამდენი კუდი ძალიან დიდი ხანია ესე ვარ. აი ძალიან დიდი ხანია ესე ვარ. აგერო, აი და ეხლა სანამ ეს ოთხი წუთი გავა, ორი წუთი დღე და ორი წუთი ღამე დაგათვალიერებინებ ჩემ ეხს. კაი, ეს ერთი კულტისტები ხო ხედავთ რამდენი არიან. კარგი და აგერ ჩემი სუპები. ბოლო წუთზე ყველა სუპს შევჭამ. აგერ ჩემი ქეროთები, ეხლაც ყველა ქეროტს შევჭამ, იმიტომ არ მინდა დატოვება. ეს არის ჩემი კულტისტის ადგილი თავის ქორნთან. აჰა, მივუკვდებ. ეს არის ჩემი პატარა დასამალი ადგილი. ეს იყო ჩემი მეორე დასამალი ადგილი, მაგრამ კულტისტმა მომპარა და ჩემი ყველაზე კარგი დასამალი ადგილი არის აქ. ჩემი საყვარელი. ერთი სული მაქვს, ავიდე 500 დღემდე. აი, აქ ერთი წუთი რო იქნება 500 დღემდე ასვლამდე, მე ყველა სუფს შევჭამ, ამ ყველაფერს გარეთ გავაგდებ და მოვემზადებით 500 დღეზე რო ავიდეთ და ავიღოთ ბაჯი. ჩქარ გავიდეს დრო. მანამდე აქ გავანათებ აქაურობას. აი ძალიან მიხარია რა. ამ კულტისტს რა ვუყო ეხა. გადავაგდებ. სად წავიდა? სად წავიდა? სად წავიდა? ეს ხო არ, ეს ცოცხალია. აქ რა უნდა ამას? მოიცა ეს მოვკლა უცებ. აქედან ვერ ესე ვკლავ. კაი, აბას ფე არ ვიცდი. რეიგანი აი, ო კალიცი თქმის. ო კალიცი თქმის. სად წავიდა? ო, მოკვდა? კი, მოკვდა. ფულს ავიღებ. კარგი, ეხა ამ ყველაფერსაც შევჭამ აქ. აუ, მე ორი წუთი რატომ მახსოვს ღამე? 12 წუთი ნახევარია. ეხა ყველაფერს ქეროთებს და რაღაცებს რაც არის, რაც შემეძლება შევჭამ. მე რომ გავიდე თამაშიდან, იმიტომ რომ 11 საათია ღამის და ვეღარ ვითამაშებ ეხა ამდენი ხანი. კარგი, ეხა დაეწერება თუ არა ამას ერთი წუთი ყველაფერს მოვიშორებ თავიდან. მოიცა ეს მოვასწრო ამის ჭამა. კაი, დაიწყო. ამ ყველა სუფს შევჭამ ეხა. ამ სფერს გადავაგდებთ, ყველაფერს გადავაგდებთ. ამასაც გადავაგდებთ. მოიცა ეს 6, ამასაც გადავაგდებთ. ამასაც გადავაგდებთ, ამასაც გადავაგდებთ, ამასაც არა, ამას ვერ ვაგდებ, ამასაც გადავაგდებთ და აუ, არა, არა, ეს რატო გადავაგდე? კაი, ამას ავიღებ და ესე მოვაწყობ იმას, როცა დაირეკება, რო დაირეკება რა, როცა გახდება. მე წავიდეთ ერთხელ თუ შემეძლება გავხედოთ კულტისტებს. აი ცოდვია ეს კულტისტი მარტო და აჰა, ავიპყა. მოდი ერთად აღვნიშნოთ კულტისტო. 3 2 1. იე! გილოცავთ ხალხნო! ეს კარგი, ეხა ეს ყველაფერი ვჭამ, რომ კარგად დავამთავროთ. ძალიან დავიღალე 3 თუ 4 საათია მგონი აქ ვარ. 504 დღე, კარგით ხალხო გილოცავთ, ეხა მოვიკლავ თავს. ეხლა გავიდეთ თამაშიდან, შევიდეთ ბაჯები ავიღოთ და დაგემშვიდობებით დღეს. ეს მოკლე ვიდეოა და რომ ისევ გახსენებთ, ამ ვიდეოს დღეს არ დავდებ, დავდებ პარასკევს, არა და ხუთშაბათს მაქვს გადაღებული. აბა შევიდეთ.. 504 დღე მაქვს აქ, როგორც ხედავთ, აი თუ მოგვწონთ ჩემი ახალი ტრანსფერი, გაიხ ჯერ არ აჭირებს. ვაჯები. აქ აი 8 ჯემი, 16 ჯემი. კარგია. მაგ ჩემი ახალი დასველი, კარგით, დღეს გემშვიდობებით, დიდი მადლობა თუ უყურებთ ამ ვიდეოს და ნახვამდის. მოიცე ორ წამით კარგად დაგემშვიდობოთ. კარგი, ეხლა აქ შევედი, მაინტერესებს უკვე ვიჯდები. აქ შევქმნი ხუთიანს და მაინტერესებს ვინ შემოვიდა მერე. აჰა, აბა შემოდით. აჰა, 15 დღიანი, 77 დღიანი და ბოლო წამს გამოვა. ხუთი, ოთხი, სამი, ორი, ერთი, გამოვიდი. კარგი, ესე კაი გუნდი შევქმნი. კარგი, ნახვამდის.